გამარჯობათ, თქვენ უყურებთ გადაცემას თქვენი პარლამენტის ამაუწყებლო კომპანია გურიის ეთერში. სტუდიაში მუშაობს ანა კანაპლევა. 2008 წლის მოწვევის პარლამენტი ასრულებს მუშაობას. ბოლო 4 წელი დეპუტატებისთვის საკმაოდ დატვირთული იყო. საკანონმდებლო ორგანომ არსებულ კანონებში ცვლილებები შეიტანა და ბევრი ახალიც მიიღო. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრებთან ერთად 2008-2012 წლებში უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მუშაობას შევაფასებთ. Რითი ამაყობენ დეპუტატები და რა სირთულეები ახლდა პარლამენტის საქმიანობას, ამაზე ისაუბრებენ ჩვენი სტუმრები. ჩოხატაურის მაჟორიტარი დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან ბატონი კორნელი კუკულავა. მოგესალმებით ბატონო კორნელი. მოგესალმებით. მიესალმებით ჩემ გურიას, მიესალმები ბატონ გურამს. მეორე სტუმარი არის ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წევრი ბატონი გურამ ჩახვაძე. ბატონო გურამ, მოგესალმებით. მოგესალმებით, არ დაგავიწყდეთ ბატონო კორნელი, მეც გურული ვარ და მიესალმები გურულებს. დიდი მადლობა. ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ყოველი პასუხისთვის ჩვენ სტუმრებს ექნებათ 25-25 წამი. ბატონებო, ვიცი რომ ძალიან რთულია 25 წამში ჩაატიოთ თქვენი 4-წლიანი მუშაობის შეჯამება, თუმცა თქვენ ზუსტად ეს დრო გაქვთ იმისთვის, რომ შეაჯამოთ თქვენი საქმიანობა საკანონმდებლო ორგანოში. ბატონო კორნელი, გისმენთ 25 წამი გაქვთ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მივესალმები იმ კანონებს, რომლებიც თვითმმართველობის საქმიანობის მათი ფუნქციების გაძლიერებას უწყობდა ხელს. გარდა ამისა, გურიის რეგიონიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო აგრარული სექტორის განვითარება და ამასთან დაკავშირებით განსაკუთრებით სურსათის უნებლობის შესახებ კანონი და მთელი ეს კანონები რიგი ჩამონათვალისა, რომლებიც საგადასახადო კოდექსში მთელ რიგი შეღავათებს უწესებს გლეხურ და ადგილობრივ სოფლის მეურნეობის მუშაკებს. დიდი მადლობა, ბატონო გურამ, გთხოვთ გადახედოთ თქვენს საქმიანობას პარლამენტში. მე ვფიქრობ, რომ წარმატება იყო ამ პარლამენტის, რომ ჩვენ მივიღეთ ახალი კონსტიტუცია და ეს არის გაცილებით უფრო დემოკრატიული ფორმა მართველობის. ჩვენ გადავდივართ 2013 წლიდან საპარლამენტო მართველობაზე, საქართველო იქნება საპარლამენტო რესპუბლიკა და ეს ისტორიული მისია შეასრულა ამ პარლამენტმა. თუმცა არის უკმაყოფილების გზნობა და ძირითადად ეს ეხება სოციალურ და ეკონომიკის სფეროს და აქ დარჩა საკითხები, რომელიც უნდა ისევ მოგვარდეს. დიდი მადლობა. ახლა კითხვებზე გადავიდეთ, ბატონო კორნელი, პირველი კითხვა. თუ გადავხედავთ პარლამენტის მუშაობას უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში, რა იყო თქვენი აზრით ყველაზე დიდი მიღწევა? ყველაზე დიდი მიღწევა იყო ის, რომ უშუალოდ განსაკუთრებით მაჟორიტარი დეპუტატები მაქსიმალურად ვიყავით ჩართულები ჩვენს ამომრჩევლებთან შეხვედრებთან დაკავშირებით. საიდანაც მოდიოდა ის წინადადებები, რომლებიც შემდეგ აისახებოდა როგორც საკომიტეტო შეხვედრებზე, ასევე მთავრობასთან ურთიერთობაში, ადგილობრივ ხელისუფლებასთან ურთიერთობაში, რასაც მოყვა კიდეც მთელ რიგი ინფრასტრუქტურული პროექტები, კურორტ ბახმაროს განვითარება, ტურიზმის განვითარება, განათლებისათვის სხვა სისტემებში არსებული წარმატებები. დიდი მადლობა, ბატონო გურამ, თქვენი აზრით რა იყო ყველაზე დიდი მიღწევა ამ პარლამენტის? მე ვფიქრობ, 2008 წლის ომის დროს პარლამენტი ღირსეულად შეხვდა აი ამ ძიმე პერიოდს ჩვენი ქვეყნისთვის და ღირსეულად გაართვა თავი. მეორე, უკვე კონსტიტუციაზე ვისაუბრე, მაგრამ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ იყო საკითხები, სადაც უმრავლესობა და ოპოზიციამ მიაღწია შეთანხმებას და მე ვფიქრობ, ეს კარგია, იმიტომ რომ პოლიტიკური კულტურა, დიალოგი გახდა გამსაზრველი პარტიებს შორის ურთიერთობის. ბატონ კორნელი, ისევ რომ გადავავლოთ თვალი ბოლო მოწვევის პარლამენტის საქმიანობას, თქვენი აზრით რა იყო ყველაზე დიდი წარუმატებლობა? ახლა წარუმატებლობა, ასეთი პროექტი შეიძლება ვერ ჩავთვალოთ ან საქმიანობა პირიქით, მე ვთვლი რომ იყო ძალიან წარმატებული. მით უმეტეს, როგორც ბატონმა გურამა აღნიშნა, 2008 წელი, როდესაც რუსული აგრესია ასე მწვავედ შემოვიდა ჩვენ ხალხის წინაშე, სწორედ აქ გამოვლინა ჩვენი ერის ერთიანობა, მთლიანობა, ჩვენი მისწრაფება და სწორედ ევროკავშირში გაერთიანებისა თუ გაეროში და სწორედ მსოფლიო თანამეგობრობის გვერდში დგომით ჩვენ დაუმტკიცე მსოფლიოს, რომ ქართველი ერი არის წარმატებული რა ჩვენ ეკონომიკაში საესახა შემდგომ პერიოდში. დიდი მადლობა. ბატონ გურამ, თქვენ რას მიიჩნევთ ყველაზე დიდ წარმატებას? მე ვფიქრობ, პრობლემა მაინც არის სოციალურ სფეროში. პარლამენტმა ბოლო წლებში გადადგა ძალიან მოგძალებული, ასე ვთქვა, და ფრთხილი ნაბიჯები სოციალური სისტემის გაუმჯობესების თვალსაზრისით, ეს ჩვენი ეროვნულ დემოკრატების მოსაზრება არის და მე ვფიქრობ, მოქალაქეები, ჩვენი მოქალაქეები უფრო მეც მოელოდნენ აი ამ მიმართულებით იქნებოდა, ეს ვთქვა, სოციალური შემწეობის, სამედიცინო დაზღვევა და ასე და ასე შემდეგ. ბატონ კორნელი, საკანონმდებლო ორგანოში თქვენი 4-წლიანი მუშაობის გამოცდილებიდან გამომდინარე, როგორ ხედავთ ახალი მოწვევის პარლამენტის საქმიანობას და რას უსურვებდით მომავალ დეპუტატებს?
პირველ რიგში ისევ და ისევ ამორჩევლებთან ურთიერთობა სოფლებში, სიარული შეხვედრები, მათგან მიღებული წინადადებების გადამუშავება, კოორდინირებული ურთიერთობა ადგილობრივ ხელისუფლებასა და ასევე ცენტრალურ ხელისუფლებასთან, შესაბამისად პარლამენტის ყველა იმ კომიტეტებთან, სადაც წყდება ძირითადად ჩვენი საქმიანობის ბედი და სწორედ ამ ურთიერთობით ისევ და ისევ გააგრძელონ ევროკავშირთან ურთიერთობა, სოფლიო თანამეგობრობის ქვეყნებთან ურთიერთობა და იმ სოციალური საკითხების პრობლემების გადაწყვეტა, რომელიც ჯერ კიდევ დაფიქსირდება. თქვენ რა მოიწურა, დიდი მადლობა. ბატონო გურა, საკანონმდებლო ორგანოში თქვენი მრავალწლიანი მუშაობის გამოცდილებიდან გამომდინარე, თქვენ როგორ ხედავთ ახალი მოწვევის პარლამენტის საქმიანობას და თქვენ რას უსურვებდით მომავალ დეპუტატებს? მე ვეთანხმები ბატონ კორნელის, პარლამენტი უნდა იყოს ახლოს, რა შეიძლება უფრო ახლოს თავის ხალხთან და მან არ უნდა მოისმინოს მხოლოდ პრობლემები, არამედ ის რაც სურს ჩვენს მოქალაქეებს, ის გაატაროს თავის საკანონმდებლო საქმიანობაში და ასევე პოლიტიკის განსაზღვრაში. მოგესმინათ, პარლამენტს აქვს კონსტიტუციური უფლება განსაზღვროს საშინაო და საგარეო პოლიტიკა ქვეყნის. Და ბოლოს თქვენ კვლავ შეგიძლიათ შეაჯამოთ მეშვიდე მოწვევის პარლამენტისა და საკანონმდებლო ორგანოში თქვენი მუშაობის 4 წელი. ბატონო კორნელი, გისმენთ? კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ მერვე მოწვევის საქართველოს პარლამენტის საქმიანობა დადებითად შეფასდეს, რადგან ჩვენ გადავიტანეთ ძალიან ძიმე 2008 წელი, მიუხედავად აღნიშნულისა, ჩვენი ეკონომიკური ზრდის პროცენტი 7-8% უახლოვდება, ჩვენი მთლიანი შემოსავლის ღირებულება უკვე 26 მილიარდს გადააჭარბა, ჩვენი ბიუჯეტი 7 მილიარდზე ავიდა. ეს დიდი წინსვლა, ამიტომ ეს კურსი გაძლიერდება, რაც ისევ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საზოგადოების სასიკოთოდ იქნება მომავალში აღმოლი და გატარებული. ბატონო გურამ, გთხოვთ? მე ვფიქრობ, ეს ჩვეულებრივი ამბავია, როდესაც გაქვს წარმატებები, გაქვს წარუმატებელი, ან თქვათ იყო შეცდომები, დარჩა პრობლემები, მაგრამ თავარი მე მაინც ვფიქრობ ის არის, რომ საპარლამენტო ცხოვრება არ გაჩერებულა, ანუ სტაგნაციას არ ქონდა ადგილი, ეს პროცესი გრძელდება და ბუნებრივია ეს ესტაფეტა, რომელიც გადაეცემა ახალ პარლამენტს, ყველა ის შეცდომები თუ წარმატებები უნდა გაითვალისწინოს და კიდევ უფრო მაღლა უნდა აწიოს საპარლამენტო ცხოვრება ქვეყანაში. დიდი მადლობა ბატონებო კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ იყავით ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები, გისურვებთ წარმატებას. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის.